ყველა მილევადი რეჟიმი იქცევა ასე და ივანიშვილის რეჟიმი არ არის განსხვავებული ამ ხრივ. ასე პასუხობს ნიკა მელია მასზე თავდასხმას. პარტია ახალის თანადამფუძნებელი დარწმუნებულია, რომ სამტრედიაში ხალხთან შეხვედრისა და მათი პრობლემების მოსმენის შემდეგ მიპარვითა და ლაჩრულად დაგეგმილი თავდასხმა ქართული ოცნების ხელწერაა და მათი ორგანიზებული. მიზეზი მარტივია. ხელისუფლებაში მყოფმა პარტიამ და მათმა დამფუძნებელმა ოლიგარქმა ივანიშვილმა კარგად იცის, რომ საპარლამენტო არჩევნები წაგებული აქვთ. დასრულდა ყველა ის პოლიტიკური მანკიერი პრაქტიკა, რომელსაც უარსებია ამ ქვეყანაში უკანასკნელი 30 წლის განმავლობაში და გამოიმარჯვებს კოალიცია და ჩამოყალიბდება ახალი პოლიტიკური კულტურა. შეუძლებელია ეს ქვეყანა ივანიშვილმა გადააქციოს პროვინციალურ ფეოდალიზმად. სანტერის ოფისი იყო ერთადერთი, სადაც პოსტივის კამერა იყო მოსული და მაგისტვის იყო მოსული, რომ დაორგანიზებული ქონდათ ეს და რომ გადაეღო ეს კადრი და გონიათ, რომ მოსახლეობის შეხვედრებზე ხალხი შეეშინდება, გამოსვლა და აღარ შეხვდებიან, თორე ხა მელიას და ჩორო მაგითვე შეგვაშინებენ გასაგებია. კოალიცია ცვლილებისთვის მსგავსად სხვა პოლიტიკური პარტიებისა თუ გაერთიანებების ლიდერები ამტკიცებენ, რომ ქართული ოცნების ხელწერა ამ შემთხვევაში უცვლელია. მართულ პარტიას აქვს ძალაუფლების დაკარგვის შიში და შიშის გამო ასეთ უკიდურეს ფორმას მიმართავს. ამ ყველაფერს კი საზოგადოების დაშინების ხარჯზე აკეთებს, თუმცა ოპოზიციაში დარწმუნებულები არიან, რომ 26 ოქტომბერს ქართული ხალხი ძალადობას საარჩევნო უბნებზე უპასუხებს. ეს არის კონკრეტული გამოვლინება იმ ძალადობრივი კამპანიის, რომელსაც ივანიშვილის ხელისუფლება აწარმოებს. ივანიშვილს ძალიან ეშინია ძალაუფლების დაკარგვის და საზოგადოების დაპირისპირების და შიშის დანერგვის ხარჯზე ცდილობს, რომ შეინარჩუნოს ხელისუფლება. ამ ყველაფრის წამახალისებლები არიან სწორედ ის პოლიტიკოსები, შალვა პაპუაშვილი, ირაკლი კობახიძე და სხვები, რომლებიც ღიად მოუწოდებენ საჯარო ეთერებში თავს დაესხან, იძალადონ საქართველოში სამოქალაქო აქტივისტებზე, ჟურნალისტებზე და პოლიტიკოსებზე. საპარლამენტო არჩევნები წელს საქართველოს მოსახლეობისთვის რეფერენდუმის ტოლფასია. ქართველმა ხალხმა უნდა აირჩიოს რესურს, განვითარება კეთილდღეობა და ევროპულ ოჯახში ყოფნა თუ ჭაობში ჩარჩენილი ოკუპანტი რუსეთი თავისი ძალადობრივი მეთოდებით. ამ მნიშვნელოვან წელს კი ასეთი ტიპის თავდასხმებით ქართული ოცნება ცდილობს საზოგადოებაში შექმნას აზრი, რომ ვითომ მოსახლეობა ოპოზიციის წინააღმდეგია. ეგრეთ წოდებულ ტიტუშკებს კი ძირითად შემთხვევებში საგამოძიებო უწყებები ფორმალურადაც არაკავებენ. ეს არის წლების განმავლობაში დაგროვებული პრობლემა, ეს დაუსჯელობის კლიმატი წინასაარჩევნო კონტექსტში ყოველთვის გვხვდება და ბუნებრივია, რომ ეს პოლიტიკურ პარტიებს არაძლევს უსაფრთხო გარემოში მუშაობის შესაძლებლობას. წლების განმავლობაში ქართული ოცნება იყენებს ვითომ ნეიტრალურ ჩვეულებრივ მოქალაქეებს იმისთვის, რომ საზოგადოებაში გააჩინოს განცდა, რომ ოპოზიციის წარმომადგენლების მიმართ არსებობს გარკვეული ნეგატიური განწყობები. მის მიმართაც არსებობს უარყოფითი განწყობები საზოგადოებაში მასშტაბურად. ეს არის ქართული ოცნება. რა ვითარებაში და როგორ ჩაივლის წინასაარჩევნო პერიოდი, ამას განსაკუთრებული მნიშვნელობა ექნება დასავლელი პარტნიორების მიერ არჩევნების საბოლოო შეფასებისას. ქვეყანაში განვითარებულ მოვლენებზე კი ქართული არასამთავრობო ორგანიზაციები პასუხისმგებლობას ქართულ ოცნებას აკისრებენ. წინასაარჩევნო პერიოდი როგორ წარიმართება, ეს შეაფასებს მათ შორის არჩევნების დღესაც და არჩევნების შეფასების დროს ძალიან დიდი მნიშვნელობა ექნება წინასაარჩევნო პერიოდს, იმას, რომ თანაბარი ხელმოსაწვდომობა ქონდეს ყველა პოლიტიკურ პარტიას ამორჩეულთან შეხვედრის თუ თავისი კამპანიის წარმოების და რა თქმა უნდა დაუშვებელია ნებისმიერი ტიპის ძალადობა წინასაარჩევნო პერიოდში, იმიტომ რომ ეს აზიანებს საარჩევნო პერიოდს. ნებისმიერი თქვა ძალადობის სცენა იქნება წახალისება და ასე შემდეგ. ეს პირიქით აღარესებს ქვეყნისთვის ზიანს მომტანი. რაზეც პირდაპირ პასუხისმგებლობა რა თქმა უნდა მართლმადიდებელს აქვს, იმიტომ რომ მოსახლეობას სულს ევროკავშირში წერდება. ქართული ოცნების გარდა ყველა დარწმუნებულია, რომ ნიკა მელიაზე თავდასხმა სწორედ ოცნების დაორგანიზებულია. მართველი პარტია კი ცდილობს საზოგადოება დაარწმუნოს, რომ ამ ძალადობასთან მათ კავშირი არ აქვთ. ნებისმიერი ასეთი ინციდენტი არის მიუღებელი, ყოველას უწოდებ, რომ თავი შეიკავოს ასეთი აქტებისგან. არჩევნები საქართველოში უნდა ჩატარდეს მშვიდობიან და მშვიდ გარემოში. კატეგორიულად ვუმობ ძალადობას და კატეგორიულად მიუღებელია ამ ტიპის ქმედებები, ისევე როგორც ის სპეკულაციები, რომელიც ვრცელდებოდა, რომ თითქოს ეს მართველი გუნდის დაორგანიზებული იყო. კოალიცია ცვლილებისთვის ლიდერზე თავდასხმის ფაქტზე გამოძიება ძალადობის მუხლით დაიწყო, თუმცა ამ დრომდე უცნობია გამოიკითხა თუ არა თავად თავდამსხმელი. ყველა ოპოზიციური პარტია კი ხალხს საპარლამენტო არჩევნებზე აქტიურობისკენ მოუწოდებენ, რადგან თითოეული ხმა მნიშვნელოვანია, რომ ქვეყანაში ერთხელ და სამუდამოდ ძალადობრივი და მანკიერი პრაქტიკა დასრულდეს.